გამარჯობა, ეს არის თამაშის აწყობის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 15. ამ ვიდეო გაკვეთილში შევქმნათ game over სცენა, როდესაც არასდროს პასუხს გავცემთ, ჩავუტვირთოთ ეს სცენა და ასევე ჩვენი მეთოდი, რომელსაც გამოვიძახებთ მაშინ, როდესაც არასდროს პასუხს გასცემენ, რომ გამოიტანოს game over სცენა. ამისთვის გავხსნათ scene loader script-ი და შემდეგ გადავიდეთ assets-ში, scenes და intro-ს გავუკეთოთ duplicate-ი. რადგან ინტროს მსგავსი იქნება game over სცენა. Ctrl D და დავალკოთ სახელი game over. ორჯერ დააკლიკეთ, რომ გადავიდეთ. მაღალ სახელს რომ შეიცვლება, ესე იგი გადავიდა. ახლა თუ ჩამოვშლით main canvas, დავუშვით start relax. აქ მონიშნული იქნება start game-ი და როგორც ვიცით, start game მეთოდი twist-ავს ჩვენ პირველ სცენას, ანუ ჩვენ gameplay სცენას. ანუ თამას დააჭერენ, ჩაიტვირთება თამაში ახლიდან, ახლიდან ჩაიტვირთება თამაში. და ეს იმას ნიშნავს, რომ game over-ში შეგვიძლია აქ უბრალოდ დავაწეროთ replay, რადგან replay-ს უბრალოდ ახლიდან ერთავს თამაშს. ერთი და იგივე კოდი დაგჭირდება. ამიტომ ჩამოშალოთ start ღილაკი. მომნიშნოთ ტექსტი, ჩავწეროთ აქ replay. And try again, ან ნებისმიერ რაღაც. ამის შემდეგ main canvas-ი მარჯვენა ღილაკი. UI text legacy text შეგვიძლია გავზარდოთ ცოტა ზომაში ცენტრი ავირჩიოთ და დავწეროთ game over ზომა გავზარდოთ და შეგვიძლია ფერი შევცვალოთ ასევე შეგვიძლია ფონტი შევცვალოთ შეიძლება ნებისმიერი ტიპის ფონტი გადმოწეროთ, ჩავაგდეთ Unity-ში და შემდეგ როგორც სხვა ასეთებს ვაგდეთ ხოლმე როგორც სურათებს ავიღოთ და ჩავაგდოთ აი აქ. შემდეგ რომელიმე ვიდეო გავუკეთეთ, გავაკეთებ სადაც ფონტს და text mesh pro-ს ახსნით, რომელიც სხვა მეორე ტიპის ტექსტია UI-ში ჩვენში, მაგრამ ჯერჯერობით იყოს ეს რაც არის სტანდარტული. შეგვიძლია ეს სცენა შევინახოთ ახლა უკვე საკმარისია. მაგალითად, როდესაც არასდროს ღილაკს დააჭერენ, ჩავტვირთავთ ამ სცენას. და შემდეგ შევძლოთ გაჩვენ თამაში ახლიდან ჩართან. ახლა გავხსნათ კოდი და შევქნათ მეთოდი, რომელსაც გამოვიყენებთ ამ სცენის შესატვირთად. ამისთვის დაგვჭირდება public მეთოდი. და დავარკოთ game over. წინა ჩვენი მეთოდისგან განსხვავებით, აქ აგიხსნით გამოძახება სცენის სახელის მეშვეობით. ამისთვის დაგვჭირდება, რომ მეთოდში თან მივუთითოთ, რომ ჩვენ გვჭირდება ღირებულება string-ის ტიპის, რომელიც არის ტექსტის ტიპის string, მივუთითოთ string და უნდა მივუთითოთ ამას სახელი, რაც ჩვენ გვინდა რომ გამოვიყენოთ, მაგალითად game over. ეხლა მეთოდში უნდა ავირჩიოთ იგივენაირად scene manager load scene და ფრჩილებში წერთ სცენის სახელს, რომელიც გვინდა რომ გამოვიძახოთ, მაგრამ როგორც თქვით, string-ის ტიპის რაღაცას როცა წერთ, text-ის ტიპის. წერთ ფრჩილებში და დავაწეროთ სახელი ზუსტად ისე, როგორც გვიწერია აქ. შეგვიძლია დავაკოპიროთ, რომ არ შეგვეშალოს და შევინახოთ. უკვე გვაქვს ეს მეთოდიც. შეგვიძლია შევიდეთ იმ script-ში, answer script-ს, სადაც გვჭირდება, რომ არასწორი პასუხის შემთხვევაში ჩავტვირთოთ game over სცენა, მაგრამ პირდაპირ ჩვენ მეთოდს აქ ვერ გამოვიძახებთ, რადგან როგორც controller quiz-ის შემთხვევაში, controller quiz-ის მეთოდი რო გამოგვეძახებინა correct-ი, აქ დაგვჭირდა ჩვენ script-ში გავაკეთებინა well-ი, სადაც ჩავაგდებდი ჩვენ controllers, რომ ეს კოდი დაკავშირებოდა quiz controllers და შეძლებოდა მის მეთოდებთან წვდომა. იგივე უნდა გავაკეთოთ scene loader-თანაც. ამ შემთხვევაში ჩამოვიდეთ და შევქნათ ახალი ველი public scene loader-ის ტიპის. და დავარქოთ სახელი scene loader. ამოგეცოთ, გადავიდეთ gameplay-ში, რადგან ღილაკები მანდ გვაქვს დამატებული. ჩამოშალთ main canvas buttons, ანუ ღილაკები და მოვნიშნოთ მაგალითად ეგ ღილაკი. ჩამოვიდეთ ტაბლა. სკრიპტი არ შევინახია, შევინახავ ამ სკრიპტს და ეხლა თუ მოუკეცა. აქ ჩაემატება ველი, სადაც უნდა ჩავაგდოთ scene loader-ი.
როგორც ვთქვათ, აქ გვაქვს სიმულატორი, პირდაპირ ავიღებთ, ჩავაგდებ აქ. იგივეს გამემორებ სხვა ხილაკებზეც. ეხლა თუ გვაქვს ეს სიმულატორს, შეგვიძლია ჩვენი მეთოდი დავაკოპიროთ. Copy. გადავიდეთ answer script-ში და აქ გამოვიძახოთ ეგ მეთოდი. ამისთვის წერთ შემდეგნაირად: სიმულატორ, რა სახელით დავარქვით? წერტილი მეთოდის სახელი. მაგრამ ამ შემთხვევაში string-ი და game over არ გვჭირდება. აქ უბრალოდ უნდა ჩავწეროთ game over. ამ შემთხვევაში, როდესაც game over მეთოდს გამოვიძახებთ, რა თქმა უნდა, უთითებთ იგივე სახელს, რაც მეთოდში მიუთითებთ. ამიტომ ყოველთვის გამოვიძახებთ game over სცენას, მაგრამ სხვა გზაც არსებობს, მაგალითად, აქ თუ მიუთითებთ უბრალოდ ჩვენი string-ის სახელს, რომელიც არის game over და სცენის სახელს არ მეუთითებთ. ეს კოდი შეგვიძლია გამოვიყენოთ ნებისმიერი სცენის ჩასატვირთად სახელის გამოყენებით. მაგალითად, აქ შეგვიძლია არა მარტო ჩავწეროთ game over-ი, რაც ღირებულებას უკვე მიანიჭებს ჩვენს string-ის სახელს, რომ ჩვენ უნდა ჩავტვირთოთ. ჩვენ უნდა ჩავტვირთოთ game over სცენა. არამედ აქ შეგვიძლია ჩავწეროთ intro. და ეხა უკვე ინტროს ღირებულებას მიანიჭებს, აი როგორც აქ ვიწერია ინტრო. და ამას თუ აქ ჩავწერთ. ეს ხაზი მიანიჭებს ინტროს ღირებულებას ჩვენ strings, რაც ჩატვირთავს ინტროს. მაგრამ ვინაიდან ჩვენ გვინდა რომ ჩავტვირთოთ game over scene, აქ უბრალოდ წერ game over. ისე, როგორც ვიწერია სცენაში. script-ში სულ ეს არის. ამოუკეცოთ unity. მაგრამ ეხლა თუ თამაში ჩავრთავთ და არასწორ პასუხს დავაჭერთ, errors ამოგდეს, ანუ არ იმუშავებს game over სცენის ჩატვირთვა. უკვე ახსნი მოგდეს რატო მოხდება. თუ მიხვდებით, დაპაუზეთ და გაასწორეთ თქვენ თვე. თუ არა, გააგრძელებთ ვიდეო და განახებთ. ეს რო გავაკეთოთ, გვჭირდება რომ game over სცენაც დავამატოთ build index-ში. რადგან ახამდე დამატებული არ ქონდა, ყოველ შემთხვევაში მაინც ჩავწერთ თამაში და არასწორი პასუხი აღვრჩიოთ. და გვეუბნება რომ sin game over could not be loaded because it's not been added to build settings. პირდაპირ გვეუბნება რა უნდა გავაკეთოთ. შევიდეთ file build settings და უბრალოდ ავიღოთ game over-ი და ჩავაგდოთ აქ, რომელიც ინდექსი გახდება ორიანი. და ეგ არის. ეხლა თუ ჩავწერთ ახლიდან და ვუშვით არასწორ პასუხს, როგორც ხედავთ, ერთიანზე ისევ ღილაკი გასასწორებელია, წინაზე რომ გავასწორეთ, ჯერ ეგ გავასწოროთ, ჯობია. ღილაკებზე კი გათიშული მაქვს ეგენი, მაგრამ შეიძლება, რადგან ჩვენი A დიდადგილს იკავებს, მაგალითად, ახლიდან რომ დავამატეთ A, B, C და D, შეიძლება იგუშილდეს ხელს. ჩვენ შეგვიძლია რეიკას ტარგეტები ამათაც გავუთიშოთ, რადგან ამ ტექსტზე დაჭერა არ გვჭირდება. ცოტათ ახლიდან. დავუშვით ნებისმიერი არასწორი პასუხი და ჩატვირთავს game over სცენას. Replay, რომელიც უკვე ჩატვირთავს ისევ gameplay სცენას და ასე შეგვიძლია გავაგრძელოთ თამაში. უკვე შევგარეთ ჩვენი gameplay loop-ი. ეს იმას ნიშნავს, რომ შეგვიძლია ეხა დავამატოთ რამდენი კითხვაც გვინდა იმდენი და როდესაც მოიგებენ, ანუ ჩვენი statement-ში, quiz controller-ში შევიდეთ და generate question-ში ჩამოვიდეთ. როდესაც კითხვები აღარ დაგრჩება, უნდა გამოვიტანოთ სცენა, რომ მოვიგეთ. ამისთვისაც შევქმნათ სცენა, game over-ის duplicate-ი გავუკეთოთ. უბრალოდ დავარქოთ win, გავხსნათ. და შევინახოთ წინა სცენა, რაც შევცვალეთ. და game over-ის მაგე უბრალოდ დავაწეროთ. You won. და ფერი შევცვალოთ მწვანედ. ესე შევინახოთ, build setting-ებში დავამატოთ. single loader-ში ამისთვისაც შევქმნათ მეთოდი.
და ქვის კონტროლერში აქ გამოვიძახოთ. აქ დაგვიჭირდება რა თქმა უნდა სიმულატორის ჩატვირთვა იგივენაირად. Loader dot გამოვიძახოთ მეთოდი win და გვინდა სცენა ჩავტვირთოთ რომელიც არის win. დავაკავშირეთ ახლა scene loader-ი ქვის კონტროლერთან. აბუჭოთ ჯერ გადავით gameplay-ში, რადგან მაგდგოქს ეგ game object-ები. აბუჭოთ კონტროლერი და scene loader-ში ჩავაგდოთ scene loader-ი. და ცოტა თუ იმუშავებს, ან თუ რამე გქონს შესაძლებელი. Test question-ში ისტორია პასუხი არის 2. Test 2-ში ისტორია პასუხი არის 4. და ჩაიტვირთა მოგების სცენაც. ეხლა ის გადაგვჩენია, მხოლოდ კითხვები გადავამატოთ. რამდენიც გვინდა იმდანი. და კიდევ ერთხელ რო გადავხედოთ ამას, კონტროლერი გავხსნათ. აქ პირველად წერთ ნებისმიერი ტიპის კითხვას. ამაში წერთ კითხვას. შემდეგ აქ წერთ 4 სავარაუდო პასუხს და რომელი პასუხიც სწორია, იმ ელემენტის რიცხვს უთითებთ. მაგალითად, ამ შემთხვევაში სწორი არის ელემენტი 2-ის ღირებულება, კიოტორის სწორი, ამიტომ აქ წერთ 2-იანს. მასე ვაგრძელებთ. როდესაც მოგვიდება რომ შემდეგ კითხვა დავამატოთ, უბრალოდ ვაჭერთ პლუს. და დაემატება იგივე ტიპის კითხვა. სადაც შეგვიძლია უკვე ჩავწეროთ სხვა კითხვა და სხვა პასუხები და რომელი არის სწორი პასუხი ის. ესე გააგრძელეთ რამდენი კითხვა ძიან დაამატეთ. მე დავამატეთ რამდენი კითხვას. დავამატე 20 კითხვა თავისი სავარაუდო პასუხებით და სწორი პასუხით. ეხლა გავტესტავ თუ იმუშავებს. შეგვიძლია ჩავწეროთ თამაში. გავიაროთ ყველა კითხვა. მუშაობს ყველაფერი, როგორც უნდა იმუშაოს ისე. შემდეგ ვიდეო გაკვეთილში უკვე ავხსნით, როგორ შეგვიძლია ამ თამაშის კომპაილი გავუკეთოთ და ავტუშოთ ინტერნეტში ან სადაც გავგზავნოთ ხუებს, რომ გადმოწეროთ და თამაში შეძლოთ. მადლობა ყურადღებისთვის. თუ ეს ვიდეო დაგეხმართ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.